სამი მერვე, მეორე ნაწილი. გითხრა თუ ცოდნად წადიან ჩვენისა შენ სახელისა. ტარიელ არის სახელი იმა მოყმისა ხელისა. მიასმათ ქვიან რომელსა წვა მაქვს ცეცხლისა ცხელისა. სულ თქმისა ბევრისა, მაშა თუ არ ერთხელისა. ამის მეტსა ვერას გითხრობ, მე სიტყვასა ამის თანსა. ისი მინდორს არონინებს, ტანსა მტერსა მემაჯანსა. სჭამ გლახ მარტო ნადირისა, მისგან ხორცსა მონატანსა. აწი მემოვა არა ვიცი, თუ დაყოვის დიდსა ხანსა. ამას გვედრე მოიცადო, თავი სხვაგან არსად არო. რა მოვიდე შევეხვეწო, ნუ თუ ვითრე მოვაგვარო. ერთმანეთსა შეგამეცნე, თავი შენი შევაყვარო. თვით გიამბო საქმე მისი, საყვარელსა გაახარო. ქალსა ცრემლი ქალსა ყმამან მოусმინა ასნაკეცი, ქალსა ყმამან მოусმინა დამოჩილდა დართო ნება. ამას დედა მოიხედნე სხევით ესმა ჩხაპუნება. მთვარე წყალსა გამოსრული, ნახე შუქდა მოვანება. უკურინეს აღარ აქვნეს მუნ ხანისა დაყოვნება. ქალმან უთხრა ყმაო ღმერთმან მოგცა ჟამად რაცა გინა. მაგრა თავი იჩინე ქვენ დამალული იყავ შინა. იმა ყმისა მეუნებლე ხორციელი არავინა. ნუ თუ ვითრა მოვაგვარო, შენი ნახვა არ ეწყინა. ავთანდილ ქვაბსა დამალა, ქალმან მალვითა მალითა. იგი ყმა ცხენსა გარდახდა, შვენოდა კაბა ჩხმალითა. ატირდეს მაღლა ცრემლითა, ზღვათა შეშარ თავითა. ავთანდილ საკვრით უჭვეტა, ჭვეტითა იდუმალითა. ამარტისფერად შეცვალა ბროლი ცრემლისა ბანამან. დიდხანს იტირეს ყმამან და მან ქალმან შაო სანამან. შეხსნა შეიღო აბჯარი, ცხენითა შეიყვანამან. დადუნდეს ცრემლი მოჰკვეთნა, შავმა გიშისა დანამან. ავთანდილ სარკმლით უჭვეტა, ტყვეს საკნით ნააზატები. მან ქალმან ქვეშა დაუგო ვეფხის ტყავისა ნატები. მას დედა დაჯდა იგი ყმა, სულ ქვაბს მონა მატები. სისხლისა ცრემლსა გაეწნა შუა გიშისა სატები. მან ქალმან ხელყო კნესითა, კვესითა, გზება ცეცხლისა ნელისა. ეგონა ჭამა ხორცისა, შემწვლისა შეუქნელისა. მიუპყრე ერთი ახლიჩა, ქმნაა საქმისა ძნელისა. ძალი არ ჰქონდა დაუწყო, გამოყრა უცოხნელისა. ცოტად მიწვა მიიძინა, თუცა ყოლა ვერა მეტი. შექმდა დინნი დაიზახნა, წამოიჭრა ვითარეტი. იზახნის და წამწამ იკრდის, გულსა ლოდი თავსა კეტი. ცალკე ძის და პირსა იხოკს, ქალი მისი შინაჭვეტი. რაც დაბრუნდი მოახსენა, მითხრა რაცა წაგეკიდა. მან უბრძანა მონადირე, მეფე ვინმე გარდმეკიდა. ტყვეს ლაშქარი უთვალავი, ბარგი მძიმე დაეკიდა. იგი მინდორს ნადირობდა, დაეფანჩა მარეკიდა. სევდად მეცა კაცთა ნახვა, ცეცხლი უფრო გავიალე. არ მივეო ახლოს შეყრად, თავი ჩემი შევიწყალე. მადგან მკრთალი შემოbrunდი, ტყესა შიგან დავიმალე. თქვი ნუ თუმცა უკუმრიდა, რა გათენდეს წავალ ხვალე. ქალსა ცრემლი გადმოსცვივდა, ასნაკეცი ბევრის ბევრად. მოახსენა მხაცთა თანა, იარები მარტო ტევრად. არას კაცსა არ იახლებ, საუბრად და შემაქცევრად. მას მაგითა ვერა არგებ, დღეთა შენთა ცუდად შლევრა. ყოვლი პირი ქვეყანისა ერთობ სულად მოგივლია. ერთი კაცი შემაქცევრად შენად ვითა დაგელია. გიახლოს და არ გაშმაგდე, თუცა ჭირი არ გაკლია. შენ მოკვდე და იგი წახდეს, ესე შენთვის რა მადლია. უბრძანო დაო ეგეა, მსგავსი შენისა გულისა, მაგრა არ არის ქვეყანად წამალი ამა წყვლილისა. ვის ძალუც პოვნა კაცისა, თვით სობლად არ მოსრულისა. ჩემი ლხინია სიკვდილი, გაყრა ხორცთა და სულისა. ღმერთმან სხვამსა ეცა ჩემსა, ეცა ჩემსა რაცა კაცი რა დაჰბადა. სიახლე და საუბარი, თუმცა მისი მემაწადა. ვინცა გაძნა ჭირი ჩემი, ანუ ვინცა შეეცადა. შენგან კიდე ხორციელი, დაო მივის არასადა. ქალმან კადრა არ გამიწყე ვიშვიში და ვიაჯდია, რადგან ღმერთსა ვაზირობა შენი ჩემზედ მოუგდია. ვერ დავმალა უკეთესი, რაცა საქმე გამიცდია, არა ვარ გაუსაზომო, თავის ზომსა გარგიხდია. მისი მძებნელი იყომცა ტყუითა მეტის მეტითა, შენ კაცთა ნაცვლად ნადირთა ახლავ გულითა რეტითა. სჯობს ერთი კაცი იახლო, ილხენდე მისით ჭვეტითა. ვით იადონი არ მოხვდე, ბულბულოს თესლთა კვნეტითა. ყმამან უთხრა რას მენუკვი, არა ვიცი გამიცხადე. კაცი ჩემად სამსახურად უხდოდ მემცა ვით დავბადე. ღმერთსა ჩემი უბედობა უნდა მემცა რას ვეცადე. განაღამცა გავნადირდი, თავი ასრე გარდვიხადე. ქალმან კვლახ კადრა გაგსადე, მეტითა შეგონებითა, მაგრა თუ კაცი მოგვარო, მოყვეს თავისა ნებითა.. იგი გიახლოს ილხენდე მისითა შემეცნებითა, ფიცი არ მოჰკლა არ იყო არც სავნებლისა ნებითა. ყმამან უთხრა თუ მიჩვენებ ნახავ დიდად გავიხარებ სიყვარულსა მისმან მისთვის მინდორს თავსა ვარებ. არას ვუზამ უგემურსა, მარას ოდენ გავამწარებ, რაცა ჩემგან უამესი ვუამბობ და შევიყვარებ.